საბჭოთა ტერორის მსხვერპლთა მემორიალური ნიშნების განთავსება, მათი სახელებისა და ისტორიების გაცოცხლება საბჭოთა კვლევის ლაბორატორიის ერთ-ერთი ინიციატივაა. უკანასკნელი მისამართი საქართველო, ასე ქვია პროექტს, რომლის ფარგლებშიც იგეგმებოდა პოლიტიკური რეპრესიების შედეგად დაღუპული ადამიანების სახლებისთვის მემორიალური ნიშნების მინიჭება. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, თბილისის მერიას ამ საკითხთან დაკავშირებით განსხვავებული ხედვა აქვს, შესაბამისად, საბჭოთა კვლევის ლაბორატორიის ეს პროექტი ამ ეტაპისთვის მიღებული არ არის. მიზეზების შესახებ და ასევე პროექტის მნიშვნელობის და საბჭოთა წარსვლის გააზრების მნიშვნელობის შესახებ უფრო ცოტა გვესაუბრება ირაკლი ხვადაგენი, ლაბორატორიის მკვლევარი, რომელიც Skype-ის საშუალებით ხვდება. ირაკლი, საღამომშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა პირიქით, საღამომშვიდობის მოგესალმებით. ირაკლი, პირდაპირ დავიწყოთ თემაზე საუბარი. პირველ რიგში აუცილებლად უნდა გავგვაცნოთ ის პროექტი, რომელიც მე და მაგდამ დავაანონსეთ, რას ითვალისწინებს და რას ემსახურება უკანასკნელი მისამართი. ანუ ეს არის იდეა უკანასკნელ მისამართის, რომელიც არ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, გამოგონება. ეს არის საერთაშორისო პროექტი, რომელიც იწყება 2015 წლიდან პოსტსაბჭოთა სივრცეში. პირველი პრეცედენტი იყო რუსეთში, თუმცა ეს არის ნაკარნახევი გერმანული გამოცდილები, ეგრეთ წოდებული სტოლტერშტაინები. ეს არის პატარა ლითონის ფილები, რომელიც არის ჩამონტაჟებული ქვაფენილებში იმ სახლების წინ, სადაც ნაცისტური ტერორის მსხვერპლი ებრაელები და სხვადასხვა ადამიანები ცხოვრობდნენ. ან ეს არის მეთოდი, გზა, რომელიც მოქალაქეებმა ადგილზე გერმანიაში დაიწყეს და ამით შექმნეს მემორიალიზაციის, გახსენების და ტოტალიტარული დაცულის გააზრებისთვის აი ასეთი რესურსი, იმიტომ რომ როდესაც ქუჩაში მოძრაობ, ყოველთვის აწყდები ამ ფილებს და იძულებული ხარ ყურადღება მიაქციოთ აი კითხვა ამ ადამიანების სახლებს ეპარებ, რომელიც უკალოდ დახვდნენ. და პოსტსაბჭოთა სივრცეში დაიწყო ცდელობა, რომ ანალოგიური გზით დავაბრუნოთ ამ ათასობით და ათასობით რეპრესირებული მოქალაქის კვალი ჩვენ საჯარო სივრცეებში. ეს არის საერთაშორისო მოძრაობა. გასული წლის ბოლოს ჩვენ გავხდით თანადამფუძნებლები უკანასკნელი მისამართი საქართველოს ორგანიზაციის და დავიწყეთ მუშაობა, რომ პირველი პრეცედენტები შევქმნათ ქალაქებში, არამხოლოდ თბილისში, რომ აი ეს ნიშნები გამოჩნდეს და საზოგადოება ჩაერთოს ამას. შემდეგ ამას ჩვენ კი არ ვაკეთებთ რაღაც ესეთ ორგანიზაცია, რომელსაც უნდა ეს ყოველთვის მისი საქმე იყოს, არამედ პირიქით, ანუ ადამიანებმა, შთამომავლებმა, ოჯახის წევრებმა, რომელთა ასე ვთქვათ მამები, ბაბუები, ან უბრალო მოქალაქეებმა, რომელსაც უნდათ ერთ-ერთი სხვერპლის კვალი მოინიშნონ ქალაქში, ვიმუშაოთ ერთად და დავიწყოთ ამ ნიშნების განთავსება. ჰქონდა ამ ინიციატივები, ახ ინიციატივის ფარგლებში საბჭოთა ტერორის მსხვერპლის პირველი მემორიალური ნიშანი უკვე გაჩნდა ქალაქში. ვისი სახელი გაცოცხდა? ხო, ვერ გვეთქვა. ეს იყო კონსტანტინე ყანდარელი, ინჟინერი, რომელიც 1937 წელს დააპატრონდეს და დახვრიტეს, როგორც ასე ვთქვათ, სტანდარტული ბრალდება იყო დიდი ტერორის დროს ჯაშუში, რომელიღაც ხოს სახელმწიფოსი კონტრრევოლუციური ორგანიზაციის წევრი, სამიანდას ის 20-იან წლებში სწავლობდა გერმანიაში და უკვე დიდი ტერორისტვის მსგავსი ბიოგრაფია და მსგავსი მოცემულობა იყო აბსოლუტურად საკმარისი ადამიანის განადგურების პროცესის გასაწყვეტად. ანუ მოხდა ისე სიმბოლურად, რომ კონსტანტინე ყანდარელის შთამომავლები იყვნენ პირველები, ვინც გამოთქვეს სურვილი, რომ ეს ნიშანი გაჩენილიყო და ჩვენ ერთდროულად 10-მდე, ასე ვთქვათ, მისამართი შესახებ დავიწყეთ მუშაობა და მოესწრო ისე, რომ ზუსტად მასზე დაიცა პირველი დადებითი დასკვნა მერის აქტიური სამსახურის მიერ და 5 ოქტომბერს გაეხსნა ეს ნიშანი. მეორე და მესამე ნიშნები დავამონტაჟეთ ასევე ოჯახების შთამომავლების თხოვნით ქალაქ სურამში, ორი რეპრესირებულის, იოანე დიდებულიძის და იპოლიტე ქურდაძის ხსოვნის აღსანიშნავად. ის ფაქტი რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ მოქალაქეებს თავიანთ საცხოვრებელ სივრცეში ჰქონდეთ ისტორიები და ინფორმაცია საბჭოთა ტერორის მსხვერპლთა შესახებ? ამას ძალიან ბევრი ასე ვთქვათ არგუმენტი შეიძლება ჰქონდეს. ერთი არის ის, რომ უახლესი ისტორიის და განსაკუთრებით საბჭოთა ტერორის და რეპრესიების კვალი არ ჩანს საჯარო სივრცეში, არ არსებობს დღემდე რეალურად ნორმალური მემორიალი ამ ადამიანების ხსოვნის აღსანიშნავად. და კიდევაც რო იყოს რაიმე ერთი ძეგლი ან კომპლექსი, ეს არ არის საკმარისი, რამდენადაც ადამიანი ვერ აღიქვამს ამ ტერორის მასშტაბს, თუ კი ეს კვალი მას ყველგან აღწევა. და ზუსტად ამითაა მნიშვნელოვანი
რომ თვალ გაუსწორო რომ საბჭოთა რეჟიმის მასობრივ დანაშაულებებს, რომ ეს შორს და სადღაც უხილავს სივრცეში არ ყოფილა თითოეული ჩვენგან საქართველოს სივრცე არის რეალურად ამ ისტორიული კვალი გაჯერებული, თუმცა ჩვენ არ გვინდა ამ აღნიშნების შემოტანა და არ გვინდა თვალი დაუსწოროთ. ირაკლი, ჩვენ როგორც ვიცით, ეს იყო პროექტის დასაწყისი, ვისაუბრეთ რა მნიშვნელობის მატარებელია. წინა კითხვებითაც შევაჯამე, შეიძლება ითქვას, თუმცა აქ მეორე მხარე არსებობს, როგორც ვიცით, მერიამ უარი განაცხადა და მას განსხვავებული პოზიცია აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. რა არის მათი მთავარი არგუმენტები ჩვენ მაყურებელსაც რო უთხრათ? რატომ არიან ისინი წინააღმდეგი ამ ყველაფრის? ანუ ეს არის კომისია, რომელიც ჯელობს მემორიალური ნიშნების დაცვის ობელისკების და ობიექტების განთავსებაზე. ჩვენ გვქონდა წარგენილი განაცხადი ორი სახლის შესახებ. ერთი არის სანიმუშო სახლი, იმიტომ რომ ერთდროულად 4-5 ნიშნის განთავსება გვსურდა, გვეჩვენებინ ამის ეფექტი, რამდენად პატრო იყო ტერორისტ ხერხთა. ეს შენობები არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაში, ანუ არ არის არანაირი საფრთხე იერსახე დაზიანდეს შენობის მსგავსი ნიშნების განთავსებით. მით უმეტეს პირველი ობიექტი, სადაც ეს განთავსდა, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და არქიტექტურის სამსახურმა ამაზე გასცანება თქვა. დღეს უკვე კომისიამ რამდენიმე თვის მოლოდინის მერე გადმოგცა გადაწყვეტილება და დასკვნა, რომ მიზანშეუწონლად თვლის, რომ ესე ინდივიდუალურად სახითაოდ მოინიშნოს რეპრესიების სხვა სახელები იმ სახლებში, სადაც მათ სიცოცხლის და თავისუფლების უკანასკნელი საათები გაატარეს. და დიდი გამოხმაურება მოიპოვა ამ ფაქტმა სოციალურ სივრცეში, ძალიან ბევრი სტატუსი გაჩნდა იმის შესახებ, თუ რა შეიძლება იყოს ამ უარის რეალური მიზეზი და თქვენს ჰქონდათ თქვენი პოზიცია და თუ შეიძლება რომ გააჟღეროთ და გვითხრათ რა შეიძლება იდგეს აი ამ უარის უკან. თუმცა ირაკლი, თქვენ თქვით ასე რომ გერმანიაში და სხვა წამყვან ქვეყნებში მსგავსი პრაქტიკა არსებობს და ისინი თავისუფლად ახორციელებენ მსგავს ტიპის ინიციატივებს, აი თქვენი მოსაზრება როგორია გითხარით? ხო, ანუ მოტივაციებზე ამ გადაწყვეტილების ძალიან გვიჭირს საუბარი, აღმოჩნდა რომ კომისია არის ცოტა ესეთი დაუკოველი, ანუ უხილავი რამ. არ ვიცი ვინ არიან ამ კომისიის წევრები, ეს დღეს დაინტერესდით ამ გადაწყვეტილებს, მე აღმოჩნდა რომ როგორც საჯარო ინფორმაცია ის უნდა გამოითხოვოს და ვერსად ვერ ნახავ ვინ კონკრეტულად რომელი ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებებს მეხსიერების პოლიტიკა და ასე ვთქვათ მემორიალიზაცია როგორ უნდა მიდიოდეს ქალაქში, ეს ერთი და მეორე არ ვინახავ რა იმსჯელეს და რა არგუმენტები ჰქონდათ ამ ვთქვათ კონკრეტული წინადადების წინააღმდეგ. შესაბამისად, როგორც მოხდით, თქვენთანაც არ ქონდათ კონსულტაციები, კომისიას არ ქონდათ. ეს აღმოჩნდა სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ამის პრაქტიკაც არ არის, იმიტომ რომ გაუკვირდათ ეს როდესაც ჩადეთ. ირაკლი, თქვენ ხო არ ფიქრობთ მაგალითად რომ კონკრეტული რაღაც ბიუროკრატიული ამბების ამბავიცა იმ განმოსახედიდან რომ ამ ყველაფერს როდესაც ჩვენ კულტურულ მემკვიდრეობასთან გვაქვს საქმე, მონიტორინგი სჭირდება, დაკვირვება სჭირდება, შესაბამისად შეიძლება ამ ბიუროკრატიული მექანიზმის გამო ვერ ხორციელდება მსგავსი ინიციატივების გაკეთება, ეს ხომ არ არის თვითონ პრობლემა? ერთ-ერთი ბიუროკრატია ცხადია, რა თვალსაზრისით, რომ კომისიამ ვარ იყო იმ პროექტის შემდეგ ნაბიჯების განხორციელებაზე, რომელიც უკვე დაიწყო, ასევე ერთ-ერთი სამსახურის ნებართ არქიტექტურული სამსახურის, ანუ გამოდის რომ სხვადასხვა უწყებები ერთად იგივე ინსტიტუტის მერის არ არიან ერთმანეთთან კოორდინირებული, დაკავშირებული და საკანონმდებლო არეულობაც არის, იმიტომ რომ სახლებზე, რომლებიც არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, შეგვიძლია პირდაპირ მიმართო და ელექტრონული საქმის წარმოების წესით მოითხოვო არქიტექტურის სამსახურიდან მსგავსი, ასე ვთქვათ, ნიშნის მიმაგრება და ისინი ან დაეკითხებიან ამ კომისიას თავისას, ან არა, ესეც არ ყოფილა თორმე კანონსასრული და რომელიც არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, მაშინ გამოდის რომ ამ კომისიის ხაზით უნდა იმუშაო და გაგოლ პარადოქსია, ხო? კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე გაცილებით მაღალი სტანდარტები და კაპიო პროცედურები უნდა იყოს, ვიდრე ვთქვათ იმ სახლებზე, რომელიც მით უმეტეს მასში, როდესაც პროექტი უკვე დაწყებული, პრინციპში პირველი ნაბიჯები გადადგმული. დაგებულება მერის ყველა შესაბამის სამსახური, როდესაც ეს ჩვენი ინიციატივა და ორგანიზაცია გაჩნდა და დაიწყო თამაში მუშაობა ამ წლის დასაწყისში და ბიუჯერი იყვნენ ინფორმირებული სხვადასხვა უწყებების ხელმძღვანელების და ვთქვათ თანამშრომლების თემაზე, რომ რა წარმოადგენს ეს პროექტი, ეს ჩვენი რაღაცა ბოდიშთა კულტურული აღარის, ეს არის უკვე მოძრაობა, რომელიც პოსტსაბჭოთა ბევრ ქვეყანაში და აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპის ქვეყნებში არის შესაბამისი დოკუმენტაციით იყო წარდგენილი, იყო დაპირებებს, ანუ ამ ეს არის უბრალოდ
ძალიან მარტივი რა ამ ქალაქისთვის და სამსახურებისთვის რომ ჩვენ არ ვითხოვთ გარდა ნებართვისა. ესაც ხარჯებთან არის დაკავშირებული, არც მონტაჟის სირთულეებთან, არც მათ არაფრის გაკეთება არ უწევს, არც არა იმისა, რომ არ დაუჭირო ამ პრობლემას თანხმობით. დიახ, ირაკლი, ჩვენ საბჭოთა კვლევის ლაბორატორიასთან არერთხელ ქონია შეხება, ჩვენ გადაცემაშიც გვისაუბრიათ თქვენთან ერთადაც და საინტერესოა, რამდენად მნიშვნელოვანია საბჭოთა წარსულის გადააზრება და თქვენი სამომავლო გეგმები ამ პროექტთან მიმართებაში, როგორია ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ და დაგემშვიდობებით. Ну, фактио, хедот, რომ კომისიას, რომელიც წესით ღერაღამე უნდა ფიქრობდეს და მუშაობდეს, რომ რა არის მეხსიერების კულტურა, რა ფორმები უნდა ხდებოდეს ამისი, თქვა განვითარება აღმოაჩნდა სრული აცენა რეალობისგან და გამოავლინა ფენის შეფასებით და ჩემპირებს შეფასებით სრული არაკომპეტენტურობა, როდესაც თქვა იმ პროექტზე, რომ მიღან შეუწონელი არაც უკვე პრაქტიკაში მუშაობს ძალიან განვითარებულ და წარმატებულ ქვეყნებში. ეს ერთი და მეორე რამეად მნიშვნელოვანია, თუნდაც ახლა წელს ვარ 2013 წელი, ეს არის ერთ საუკუნის იუბილე დამოუკიდებლობის გამოცხადებით. საბჭოთა კავშირი აღარ არსებობს და დამოუკიდებლები ვართ უკვე 27 წელი. ამ ხნის განმავლობაში არავის არ ქონია სამთავრობო და თუნდაც ქალაქის დონეზე არ მემორიალური კომპლექსის მოწყობის სურვილი და თუნდაც ახლა ჩვენს ასე ვთქვათ მემორიალური ნიშნების რიგში შემდეგი სახლი, რაზეც გვინდა განაცხადი შევეტანოთ, ეს არის სახლი და ნიშანი, სადაც ცხოვრობდა ქალაქ თბილისის პირველი დემოკრატიულად არჩეული მერი 1917 წელს, ეს იყო ნიკო ელიავა, რომელიც დახვრიტეს 1927 წელს. ეს სახლი არის მაჩაბლის ქუჩაზე, ნომერ 7 სახლი და გამოდის, რომ ეს კომისია და ქალაქი და მერია ვარს მეუბნება, რომ დავამაგროთ ნიშანი. ირაკლი ამბობდა მაგდა. ბოდიში, ირაკლი, თუმცა მერიაც ამბობდა იმას, რომ არა ყველა სახლზე არამედ ერთი კონკრეტული სივრცე გამოიყოს და იქ ყველა იმ თქვა დაზარალებულის სახელი დაიწეროს და აღიბეჭდოს. აი თქვენ ამ არგუმენტს რითი უპასუხებით? აი ერთ კონკრეტულ ადგილზე და არის ეს ალტერნატივა მისაღებით? ალტერნატივა არის, რა თქმა უნდა, არავინ არ უშლის ამას და არავინ არ არის ამის წინააღმდეგი, პირიქით დიდი ხანია უნდა გაკეთებულიყო, თუმცა დაპირებების და ზოგადად აზრების იქით არაფერი არასოდეს არ დასრულდა და ეხლაც გვაქვს იმისი მოლოდინი, რომ ეს უბრალოდ არგუმენტია და არანაირი რეალური ნაბიჯები ამას არ მოყვება. ეს ერთი. მეორე, ქალაქ თბილისის ცენტრში დგას დემდე და ბევრი სხვა ქალაქის ცენტრში, მათ შორის ბათუმის ცენტრშიც, ყოფილი ჩეკას და ნკვდ-ის სახლები, რომლებიც არის პირდაპირი ძეგლი და უტყვი მოწმედან მკვიდრება ამასობრივი ტერორის და განადგურების და ქალაქი თითქმის არ აკარებს, რომ ამ ძეგლის სახე შეინარჩუნოს. აქ ყოფილ საგნებში და სარდაფებში სადაც ადამიანებს აკამეზინათ, ორი მათგანი იღუპებოდა და ზოგიერთი დახვრიტეს კიდევაც, ხალხი ცხოვრობს საშინელ პირობებში, არანაირი სურვილი, მოტივაცია, რომ ეს სივრცე გადარჩეს, მუზეუმი გაკეთდეს და ზუსტად აქ მოეწყოს ასე ვთქვათ ერთიანი მემორიალური კომპლექსი, არასოდეს არ ყოფილა მიმართველებისა და ხალხის მაშინ კიდევ უფრო გასაკვირია ის სურვილი, რომელიც პლუს ამას ერთი რაც უნდა ვთქვათ, ეს მიდგომა, რომ მოდით სადმე გავაკეთოთ ერთიანი ყოვლისმომცველი რაღაც ძეგლი, ეს არის ზუსტად ის სამსახურო საბჭოთა მიდგომა. ეს ძალიან კარგად ჩანს რა პოლიტიკის ნაწილია, მაგალითად რუსეთში რამდენიმე ერთი კვირის წინ დაახლოებით იყო ყოველწლიურად ხდება აქცია დაბრუნებული სახელები, როდესაც მაგალითად მოსკოვში მოქალაქეები იბრიბებიან ყოფილი ჩეკა კაგების შენობის წინ, სადაც დგას მემორიალი სოლოვეცკის ბანაკიდან ჩამოტარდნენი ქვა და სადაც საათების განმავლობაში, თელგის განმავლობაში ადამიანები კითხულობენ საბჭოთა რეჟიმის მიერ პოლიტიკური მოტივით დახვრეტილი და განადგურებული ადამიანების სახელებს და მცირე ბიოგრაფიებს. წელს მოსკოვის მერიამ სცადა მათი მოქმედების ხელით შეშლა იმ მოტივით, რომ აქ სარემონტო სამუშაოები არის და თუ შეიძლება ეს აქცია ჩაატარეს გარეუბანში, სადაც მერიის და ქალაქის რუსეთში, ანუ მოსკოვის ინიციატივით მოეწყო ახალი კომპლექსი მემორიალური თითქოს პოლიტიკური რეპრესიების სხვადასხვა პატრისაცემად. ეს არის გაურკვეველი, ასე ვთქვათ, კონცეფციის მქონე მემორიალი, რომელიც არის ძალიან შორს გარეუბანში, რომ თვალში არ შეეჩხიროს, ასე ვთქვათ, დიდ ნაწილს მოქალაქეებს. ანუ მიდგომა, რომ მოდი სადღაც ერთი ადგილი ქონდეთ, არის ზუსტად აი ამ თავის არიდებს და არამართლაც როგორც ვიცი და როგორც უნდა გამოგვიცდა პრინციპში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, ირაკლი. არის ელემენტი, რომ
ამ ოჯახების თავმხლების პოზიცია არის ესო, მე მინდა, რომ ეს ნიშანი იყოს იმ სახლზე, სადაც უკანასკნელი საათები გაატარა ჩემმა ოჯახმა, თუ ეს დახლობელმა თავის თავს ცხოვრებს. ბუნებრივიც არა, ეს მოთხოვნა აქვს მოქალაქეებს. ირაკლი ხვადაგიანი გვესაუბრებოდა საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის წარმომადგენელი, ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივის შესახებ, რომელიც სამწუხაროდ ამ ეტაპისთვის დროებით შეჩერებულია, სანამ მერია მიიღებს შესაბამის საქართველოს, ასე ქვია, და ამ პროექტს რომ შეესაბამება. ჩვენ წარმატებას უსურვებთ, რა თქმა უნდა, ამ პროექტს თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე.